აქვთ ხო ზელატოსი სენის გასატეხი თქვი. გაზელატოსებულა საზელატოსში ჩაზელატოსებულა. შეგვიძლია ცოტა უფრო გავარცულოთ. ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში ზელატოსი ჩაზელატებულა როგორ ზელატოსი გაზელატოსებულა. ზელატოსი გაზელატოსებულა ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში რა ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში აუ ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში ჩაზელატოსებულა ეს აუ ზელატოსი გაზელატოსებულა აუ ზელატოსი აუ ბიჭო ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში ჩაზელატოსეტებულა. One eternity later. ზელატოსი გაზელატოსებულა საზელატოსში ჩაზელატოსებულა საზელატოსიდან ამოზელატოსებულა და ისევ საზელატოსში ჩაზელატოსებულა. აუ გოგო დღეს საერთოდ არაფერი არ მიმეცადინია. აუ არც თქვენ ვაიმე მეც არ მიმეცადინია, საერთოდ არაფერი არ მიმეცადინია. წიგნი არც კი გადამიშლია, გაგებაში არ ვარ, დავალებები რა გვაქვს. ვაფშე ჩათაც არ წამომიღია, არაფერი არ წამომიღია. მოკლედ ბავშვებო, ეხა დავარიგებ საკონტროლოს ფურცლებს გრიგოლ ხანძთელზე, ხო გახსოვთ? აუ არ ვიცოდი, არ მიმეცადინია საერთოდ არაფერი რა. აუ ხო არც მე. ვერაფერს რა. მას მოვრჩი. რა? რა მაინც დაწერა? მას შეგიძლიათ დამატებით დავალებები რომ მომცეთ? აბა ბავშვებო, ვინ მეტყვის რა რეფორმები გაატარა დარიოსმა ეკონომიკური რეფორმები გაატარა და მან იმპერიაში ფულის საერთო ერთეული შემოიღო. ესე იგი თავიდან იყვნენ მეფეები, მერე ხაზარბანები, მერე სატრაპები, მერე მეზამთრები და მერე კანცლერის მუხლები. მას ამ ყველაფერს გავაკეთე ასევე პრეზენტაციებიც, ვაფშე ყველაფერს ამაზეც გავაკეთე მას, ამაზეც გავაკეთე, ამაზეც გავაკეთე, ამაზეც გავაკეთე და დამატებითიც ყავი გავაკეთე. მას ამ ადამიანის დარიოსის ქანდაკებაც გავაკეთე და თიხის და შევიღებ საღებავებით. მოკლედ ბავშვებო, გავასწორეთ თქვენი საკონტროლოები, ეხა დაგირიგებთ ფურცლებს. აი ლუკა ეს შენი. აჰა, შენც გამომართვი. 51 ქულა ავიღე. ვაიმე არ ჯერ არ ჩავჭირვარ. ლუკა ნახე. ლუკა. ლუკა რა გჭირს? დავიწყოთ მეხადინეობა. განვითარება ქვეყნებში ეს მაჩვენებელი უარყოფითია. აი 7 საათია მეცადინეობ. არა, შენ არ იძახდი ხვალე სამი საკონტროლო მაქვო და ბევრი მაქვო სამეცადინეო. ხო ხედავ ჩაგიშავდა თვალები მაგ ტელეფონის ჭერით. და ეხა დაეგდები და დაიწყებ მეცადინეობას. იმიტომ მეორე აღარ გამიმეორებინო. ნახე, კიდე ტელეფონი. ხო ადამიანები რომ დაალაგე ეს ოთახი რომ ამ საღორეში არ იჭირდა და ხო შეიძლება რომ გაიგო და დადო ეგ ტელეფონი კიდე. ჭოს. დავიძინო ერთი რა. ვერ ვიძინებ რა. რომელი საათია? ესე იგი ღამის 4 საათი და კიდე ტელეფონი უჭირავს. შვილო, ღამე მაინც დადე ეგ ტელეფონი, რომ ცოტა ძილი მაინც მიიღო, ცოტა გამოშტერებული არ იყო მთელი დღე. ვაიმე ქალო, დღეს ლუკას ჩემ შვილს აქვს დაბადების დღე და აი წარმოდგენა არ მაქვს რას ვაპირებთ რა, აი არ ვიცი. უი, ეხა გამახსენდა ფოკუს მოკუსში იცი რა კაი ფასებია? 50 ლარიან პაკეტს თუ შეიძენ, 20 ატრაქციონზე შეიძლება დაჯდომა. 20 ნებისმიერი ატრაქციონი 50 ლარად? ხო, თან ლუკას მაგრად გაერთობა. მოიცი ბავშვს აღტოვებ? Cocomelon! აი მე ერთ წუთი დამელოდე, მეც მოდივარ. დამელოდე, მოიცა. დამელოდე! დამელოდე! აუ გახდა უკვე 12 საათი, გავიდა ჩემი დაბადების დღეც რა. სად არის დედა ამდენ ხანს? მოგესალმებით მეგობრებო, ეხა მე და ლუკა მე და სანდრო შევეჯიბრებით სანდრო შევეჯიბრებით ერთმანეთს სენდვიჩების ჭამაში, რომლის რანაირია, რომლის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტიც არის სლობოდა. და მოკლედ წაგებული სანტა კლაუსის ფორმით უნდა შევიდეს მაღაზიაში, თან უნდა შეიტანოს დინამიკი და რა უნდა იცეკოს რაჭული. და რაჭული ჩართოს ამ დინამიკში და იცეკოს შუა მაღაზიაში. ერთი. A few minutes later. მოგიგე. აა სულ მე ვაგებ, აღარ მინდა საერთოდ. თამაშე ჩემს არ გინდა ჰა. ბიჭო, შენ მე ვაგებ, აღარ მინდა შენ თამაშო. ყოველ ბიჭო მივიწევს. ანუ რაღაც შენ ვიდეოს გადაიღო, შენ ხო დებილი ხარ. ო ო Merry Christmas boys and girls. მედით ხალხო. წავედით. გამოდიქი განი განი ტაში ბიჭო ტაშიო. მე ისევ ნერვიულობდი ხალხო. ილეთები დამავიწყდა საერთოდ. დამავიწყდა. ვაფშე რები ვიფურთხიალე გეხვეწები. მოკლედ მეგობრებო, ეხა რაღაც ასოების თამაშს ვთამაშობ და რა ასოც ამოგვივა, 5 წამი გვაქვს დრო რომ მოვიფიქროთ მაგ ასოზე რამე სიმღერა. და ვინც ვერ მოვიფიქრებს, ჩემი ნაშვილები ძმა ისვრის სამ შვიდისას. აი ბიჭო, ბიჭო. გაგეხა. 5 წამი მაქვს. Gimme, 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 მე დებილი ხარ რა. აი დაგეხა. 5 4 ტატიანა. ვინ არის ტატ? კაი, კაი, კაი. აა რა, თქვი? ქუშ, ანუ ქ რა ჩემი ფეხები აქვს. რას მოთავიზებ რა? აბა მე არ არ უ ბეიბი რა რა არის ეხა რა არის ეგ სიმღერა არ მესმის დაგერხია აა ჰულე ლა ლე ლა ლე ჰულე ლა ლე In this world it's just us. გამოგივიდა, You know it's not the same. არ მესროლო ხე ნახოთ ნახოთ. მე თავში დი ხუთი. გეხოთ არა. 3 2 აა კაი აა აა მხარში მოხვდა შეიდიო. დამერხა. Чёрные глаза. д д д д д д чёрные глаза. ეს თორე გამოიცა ნერვი მომიშლება მაგრად. მამა! უ აი ეგრე всё. ვაბიბაქსებთ ვეფხვის ტყავისას ნაწილი 2. აი. ხილის ატეხით. 3 2 1. ვაბეჭდური ხელი ვინმე გაუძებდა სუფთად ვისად ჩემმა მზემამ გამოგზავნა საძება რატომ აყვისად ღრუბელისა ვერ მიხვდების მე მის რო ვარ სადამისად გული თქვენი მიპოვნია მისი შენი შენი მისად განმანოს ცხრა ყმასა სიტყვა პირველისა უამესი ეგ ეს სიტყვა მოიგონე არა მე უკეთესი წერა საქმე მტერობისა გულსაც ჩემას ჩამოსცესი აწმოყვარე გიპოვნი ვარ და საგანა უფროდესი. მამა ნახა ეგ საქმე ამას გავსო არა სხვასა ონი კაცნი მოდიოდე სადაური სამე გზასა უკანა მან წინა ნახა ჩავარდნილი შიგან აი შედამ აა ვაიმე! აუ სად ვაიმე! ხო და მერე გამოაგდო მასწავლებელმა კლასიდან. უი, ლუკა Roblox თამაშობ? კი. რა გაწერე მითხარი დაგამატებ რა. უი, ეს ფარდა ეხლა იყიდე, ეხლა შევამჩნიე. Roblox-ში რა გაწერია? არა, ძალიან კაი ნაჭერია, ფრონადი იქნება, ხო? რა გაწერია? ლუკას პრო გეიმერ ქვედატირებს skibidi toilet. აუ, მომშვიდა რაღაც. აა, დედამ ხო წიტებურა გააკეთა და წავალ მაგას ამოვიღებ. მოიცა ჯერ ხო არ ჯობია წყალი დავისხამ. ვაიმე, ეხლა გამახსენდა ლეპტოპი შეერთებული დამრჩა. აუ, რამდენი მტვერია, წავალ გამოვაპილასოსებ. აუ, ეს რა დაკუჭული მაიკაა, ხო არ ჯობია ჯერ ეს გავაუთოო და მერე გამოვაპილასოსო. აუ, მოიცა, მგონი ეს ერთი ჭემაა მაცივარზე შებრუნებული არ იყო? აუ, რა დასაბანი თავი მაქვს, მგონი ჯობია ჯერ დავიბანო და მერე გავასწორო ეგ ჭია-მაია. აუ, ხვალ ქართულმა ვეფხვის ტყავსანი მოგვცა სასწავლად. აუ, წავიდე ვისწავლო, თორე ვეღარ მოვასწრებ. მოიცა, ეს რა დამწვრი სუნია. ვაბიბაქსებთ ვეფხვის ტყავსას ნაწილი 2. აი. ხილის ატეხით. 3 2 1. ვაბეჭდური ხელი ვინმე გაუძებდა სუფთად ვისად ჩემმა მზემამ გამოგზავნა საძება რატომ აყვისად ღრუბელისა ვერ მიხვდების მე მის რო ვარ სადამისად გული თქვენი მიპოვნია მისი შენი შენი მისად განმანოს ცხრა ყმასა სიტყვა პირველისა უამესი ეგ ეს სიტყვა მოიგონე არა მე უკეთესი წერა საქმე მტერობისა გულსაც ჩემას ჩამოსცესი აწმოყვარე გიპოვნი. ვარ დასაგანა უფროდესი. მამა ნახა ეგ საქმე ამას გავსო არა სხვასაო კაცნი მოდიოდეს სადაო ისამე გზასა უკან ამან წინა ნახა ჩავარდნილი შიგან აი შედამ აა ვაიმე! აუ სად ვაიმე! რა იქ აა მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა მე და ჩემი ძმა გავაკეთებთ საჭმელებს, რომლებსაც შემდგომ გავასინჯებთ ჩვენს ბიძაშვილს და წაგებული დალევს უგ კვერცხს, ხოლო მოგებული აიღებს 50 ლარს. ნუ რა თქმა უნდა, ამ საჭმელების ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი იქნება სლობოდა. ნუ მე პირველი რაც მომივიდა თავში არის სენდვიჩი. ნუ ამის გაკეთებაც არ ვიცოდი, YouTube-ში დავსერჩე ხალხო. ნუ საბოლოოდ ისეთი კარგი გამომივიდა, რომ დარწმუნებული ვარ, სანდრო ვერ მომიგებს და უეჭ უთხარით რომელი რომლის არის. ინგრედიენტები რომ ითხრათ. სლობოდას მაიონეზი და კარტოფილი. კარტოფილი მეთქი. აზრით, აი უფრო ისეთი ტექნიკები გამოყენებულია და გემოების თამაში. აი ამ სალატი. Yes. ხო? ათამი დაითვარე, ათამი დაითვარე. 2 1. უ, რა დებილი ხარ. არა, ძალიან საშინელება. მოდი ვნახოთ თუ რისი ყიდვა შეგვიძლია 10 სათამაშოში 100 ლარის ფარგლებში. ნუ პირველი როგორც კი დავინახე, ეგრევე მომინდა, ეს არის მფრინავი ვერტმფრენი, რომლის კონტროლი შეგიძლია პულტით. შემდეგი ვიყიდე ეს ძალიან საყვარელი ძაღლი, თუ არ ვცდები ბორდერ კოლია, აღარ მახსოვს ზუსტად. მესამე ნივთი რაც ავარჩიე იყო უნო სპინი და ამის თამაში შეგიძლიათ ორიდან 10 ადამიანს. და ბოლოს რაღა თქმა უნდა ეს ლეგენდარული კუ. და საბოლოოდ დაგვრჩა სულ რაღაც 3 ლარი. კი. 3 2 1. ხა ცუდი არ არის რა. მართლა არ არის ცუდი. მადლობა. ეს რა მაგარია, მართლა ვიძახი რა. ძალიან მაგარია. გამოვყიდე. ესე იგი თმები შეიჭერი და 50000 ლაიკი გარანტირებულია. არ ვიცი შევიჭრა? მენანება თან. აუ ხალხო ერთი 50000 ლაიკი არ აუვიდეს. აი არ ვიცი რას გისწამ ამ შევდივარ. It was at this moment that he knew. He fucked up. მოკლედ ხალხო შევიჭერი ეხლა თმა. ხო და მოკლედ ეხლა წავალ და ვნახავ ყველას რეაქციებს. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვნახულობთ ბიჭ ჩემის და ჩემი ბიძაშვილის რეაქციას. თმები შეიჭერი ბიჭო? იცი ისმოდა? არა. ძალიან გიხდება შენი. მადლობა. იმიტომ იყო. რას გავხარ? დებილი ხარ. დედა არ მოგწონს? დედა. არა, გრძელი თმა უფრო მომწონდა. მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე მინდა განვიხილო ესეთი თემა. ეს რა გინდა ვერ გავიგე. ჩემი ტელეფონით რატო იღებ ვიდეოს? ანუ ჩემი აქაუნთია და ვიც რო ლუკა მე ვარ და ეს ჩემი ტელეფონი. ლუკა მე შენ როიდან გახდი იქ მოწერ ლუკა, ლუკა მე ვარ. მე ვარ ლუკა, გამოდი აქეთ. ლუკა მე ვარ. ლუკა მე ვარ. რემს ბოდავ? შეხედე ტელეფონს, ჩემი ტელეფონი. ჩემი აქაუნთია ეს. ლუკა მე ვარ. მე ვარ ლუკა. დებილი ხარ სანდრო? რა სანდრო, ლუკა მე ვარ, შენ ხარ სანდრო. მე ლუკა ვარ. მე თუ ლუკა ვარ, შენ მაშინ სანდრო გამოდიხარ და ეს ანუ მე ლუკა ვარ და შენ ხარ სანდრო. ხო, როგორ ხარ რა შვები? რავი, არა მიცავს რო არა. ამო არ გინდა, თან ზიგზაგები ვიყიდე და რამე ფილმს ჩაუჯრეთ. ხო, მიგხდები ქართველად იყო შახმოვანებული. მალე მოდი. They are over. გამარჯობა. შეიძლება? მოდი, შემოდი, თავი ისე იგზენი როგორც ჩემი ზიგზაგები. მოიცა. დღეს საკუთარ თავს არ გავხარ. მე ვარ ჯენზი, მაგრამ ვუყურებ ქართულად გახმოვანებულ ფილმებს. თუ შენც გაქვს მსგავსი მაგრამები, გვანახე ვიდეოთი და ამოვარჩევთ სამ გამარჯვებულს, რომელსაც ვაჩუქებთ ამ ზიგზაგების შეფუთვას. და არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიყენოთ ეს ფილტრი და საუნდი. ნახვამდის. განახვა გინდა? აუ ხო, მიდი მანახე რა. ლუკა, ალო. რა? და ბანძი ინტერნეტი გაქვს? რა ვის აქვს ბანძი ინტერნეტი? ბანძი ინტერნეტი შენ გაქვს. აი, აი, ალო, ალო. გამოვიდა მაგის გამო იყო ზუსტად. აუ რა კაი. რა ხდება? დაჭრილი ხარ? არა, მაიკა დამესვა რა. ბეშკაში ვიყიდე 99-ად რა. ჩუმად იყავი ახლოს არის მტერი. მოიცა, ეს რა ხმაა? ფუტკარი, ვაიმე! დედა, აუ ჩემი მეგობრები მიდიან ომში და მეც გამიშუქ, თხოვ რა. აუ გეხვეწები რა უნდა მომივიდეს, თან ნიკაც იქნება. აუ ძმა, ეხლა ცივი ყავა თუ არ დავლე მოკვდები, ისე უკან რუსები შემხვდნენ და მაგათ რო ეთხოვ არ იქნება ცივი ყავის სათქვები? რუსები? ხო, რა რაღაც სოფლებს და ვენახებს წავდნენ. აუ ინსტაგრამზე რამდენი ხანია ფოტო არ გადამიღია რა. ეხა 6-ისკენ აზერბაიჯანელებმა და თურქებმა უნდა ჩამოვიარონ ტანკებით, ხო და ტანკების ფონზე მინდა რომ გადამიღო, ხვდები? მალე იარაღები აიღეთ. აუ ხო არ გადამ რაღაც ძალიან Fortnite-ის ვაიბები მოდის, ხო? არ დაიშურეთ მეგობრებო გულები, სულ რაღაც 20,000 გულიც და და 30 წუთი 6-ის ნახევარია იგივე. რა მაგარია, აუ ერთხელ არ გინდათ წავიდეთ დინოზავრების პარკში და ვნახოთ რა. მაგარი იქნება, ჩემი ოცნებაა. ლუკა, დინოზავრები გადაშენებულები არიან. მოიცა რანაირი? აბა ეს კომპიუტერში ვიდეო ვინ გადაიღო, მე გადავები? აუ დავიღალე ამ ოქრის ტყაუსნის სწავლით რა. წარმოიდგინე საწყალი ამერიკელები. ამერიკელები რა შუაში არიან? რომ ინგლისურად უწევთ ვეფხის ტყაუსნის სწავლა. და კიდე ჩინელები, ვაიმე არ წარმომიდგენია ჩინური ვეფხის ტყაუსანი, ძალიან საშინელება. ალო, მისმინე, ტელეფონი დავკარგე და ზარი გამოუშვი რა. აბა ეხა რითი მერიკავ? აუ, უი, ხო. სანდრო, ნახე უნდა დავშორდეთ რომ მომწერა. მე რა გიხარია? არა და დავშორდეთ და მიყვარხარ, არის ორივე 9 მარცვლიანი. მინდა მიუყვე შენი აზრით? ე, სანდრო, ნახე არაფერი. მერე? რა და ის სხვა არაფერ დამთვლიდა. ესე იგი ნიშანია რომ მივწერო. ე, ნახე სამი კვერცხი. და რა? და მაგა ხო სამ ადამიანთან მიღალატა. ესე იგი კიდევ უყვარ ვარ. ნახე ვენტილატორი მიბერავს. მერე რა? რა და იგე სხვა ბოლო დროს ძალიან უბერავდა. აუ უნდა მივწერო ჩემ ტელეფონს სანდრო. ნახე კაცი რძით. მერე? რა და მამამისით ხო მზეზეა წასული. აუ აი იცი რა მაინტერესებს, ასტრონავტები თუ ვერ მიდიან მზეზე, იმიტომ რომ ძალიან ცხელია, ხო? რატო არ მიდიან ღამე, როცა გამორთულია მზე? და მერე სანამ გათენება ჩაირთვება წამოვიდნენ. რა თქვი? ანუ ელემენტარულია წესით ყველა უნდა ხვდებოდეს მაგას. ყურადღება, კარიბჭე 10-14 გაფრინდება 17 საათსა და 30 წუთზე. მოიცა, აბა 6:30-ზე გადისო. მოგვატყუეს რა 17 და 30, 6:30-ზე უნდა გასულიყო, მე ღადავები. ლუკა, 17 და 30 წუთი 6:30-ია იგივე. რა მაგარია, აუ ერთხელ არ გინდათ წავიდეთ დინოზავრების პარკში და ვნახოთ რა. მაგარი იქნება, ჩემი ოცნებაა. ლუკა, დინოზავრები გადაშენებულები არიან. მოიცა, რანაირი? აბა ეს კომპიუტერში ვიდეო ვინ გადაიღო, მე ღადავები? აუ დავიღალე ამ ვეფხის ტყაუსნის სწავლით რა. წარმოიდგინე საწყალი ამერიკელები. ამერიკელები რა შუაში არიან? რომ ინგლისურად უწევთ ვეფხის ტყაუსნის სწავლა. და კიდე ჩინელები, ვაიმე არ წარმომიდგენია ჩინური ვეფხის ტყაუსანი, ძალიან საშინელება. ალო, მისმინე, ტელეფონი დავკარგე და ზარი გამოუშვი რა. აბა ეხა რითი მერიკავ? აუ, უი, ხო. Now that's what I'm talking about.